როცა მოხდა ამის მიწოდება ბაზარზე, ბაზარმა ვერ აიტანა ერბაშა თაი სტიქიური მოვლენა დავარქვათ ასე. თვალიადავნეთ ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკურ პროცესებს. მარშალის გეგმით ხელი შეუწყო ევროპის შეთქმულ აღორძინებას. ყოველ შაბათს 19 საათზე გაზარდა სახელმწიფო ბანკი 3 ტრილიონ დოლარად. ტელეკომპანია ქართული არხის პირდაპირ ეთერში, გადაცემაში ფინანსური მრჩეველი დავით ასლანიშვილთან ერთად. კაპიტალი გაერთიანებს გარეთ. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა მე მინდა მიუძღვა ისეთ ყველაზე დავარქვათ ასე ცხოველურ საკითხს ფინანსებში, რომელიც თანამედროვე ადამიანს ყველაზე მეტად ესაჭიროება. Ეს არის სესხი, კრედიტი, სესხი, ანუ ფინანსური სისტემის ერთ-ერთი მთავარი ნაწილი, მამოძრავებელი ნაწილი. ამ მხრივ საუბარი მოდით დავიწყოთ ჯერ რა არის სესხი, საიდან მოდის, რისთვის არის საჭირო, ისე გარკვეულად ასე თუ მისი განვითარება და თანამედროვე სიტუაციაში და თანამედროვე ადამიანისთვის მისი საჭიროება. ახლა სესხის კატეგორიას რო შევეხოთ, ეს არის უბრალოდ დავარქვათ ასე როგორც სიზრდავთა სისტემა ფინანსურ სამყაროში, ანუ არსებობს ჯგუფი პირობითად მათ შეიძლება ინვესტორები უწოდოთ, რომელსაც გააჩნიათ თავისი შემოსავალ ხარჯებს შორის სხვაობით მიღებული რესურსი, სიჭარბე ფულის, ანუ უფრო ნაკლები ხარჯებათ ვიდრე აქვთ შემოსავალი და არის მეორე კატეგორია. კაც საზოგადოების ნაწილი, როგორც ეს საზოგადოების ნაწილი რაოდენობრივად გაცილებით დიდია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შეძლებული ფენა ყოველთვის ნებისმიერ ფორმაციაში, პოლიტიკურ და ეკონომიკურში, სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ კაცობრიობის ისტორიაში ყოველთვის უფრო მცირე იყო. ანუ ეს კატეგორია განიცდის დეფიციტს. ანუ ამ კატეგორიას იქნება ეს ფიზიკური პირები, ოჯახი, კომპანია, რეგიონი, სახელმწიფო, ანუ რეგიონალური მასშტაბის გაერთიანებები, ანუ ამათ ჭირდებათ ფული. ანუ აქვთ შემოსავალი უფრო ნაკლები, ვიდრე აქვთ ხარჯი. ამ მხრივ იბადება სიტუაცია, როდესაც ერთ ჯგუფს გააჩნია სიჭარბე, ხოლო მეორე ჯგუფს გააჩნია დეფიციტი. ეს დეფიციტის შევსების წყარო არის მათ შორის გარკვეულად შეთანხმება, როდესაც ფულის სიჭარბეს შეუძრია, ანუ კატეგორიებისაც გააჩნია ეს ფულადი რესურსი, იქნას გადაცემული ამ დეფიციტის მქონე სუბიექტებისთვის გარკვეული საზღაურის ფასად. ეს არის პროცენტი. ანუ ამ მხრივ სარგებლის ნორმა, ანუ პროცენტი, ეს არის მომძრავებელი ძალა, რასაც უბიძგებს სიჭარბის მქონე ინვესტორებს, რომ გაასესხონ თავის რესურსი, ჩადონ ინვესტიცია იმ ჯგუფში, საზოგადოებაში, თუ ნაცესხონ სახელმწიფოს თუ ფიზიკურ პირს ფული, რადგან შემდგომში მიიღოს სარგებელი. რა თქმა უნდა, სესხის სარგებელი, ეს არის ერთ-ერთი მთავარი, ვთქვათ, მამოძრავებელი ძალა, თუმცა არის რა თქმა უნდა სხვადასხვა ისეთი პროექტები, სახელმწიფოებრივი, თუ გნებავთ არასახელმწიფოებრივი, გნებავთ რელიგიური კუთხით, როდესაც რესურსი უსასყიდლოდ გადაეცემა დეფიციტის მქონე საზოგადოების ნაწილს. თუმცა ეს ასე ვთქვათ ფინანსურ სამყაროს, თანამედროვე კაპიტალისტურ ფინანსურ სამყაროს და საბაზრო ეკონომიკის ესეთი ცნება და დავარქვათ ასე ინსტრუმენტი უბრალოდ არ განიხილება, რადგან ამ შემთხვევაში უბრალოდ ეს სისტემა ვერ იარსებებს, რადგან ამ შემთხვევაში ეს სისტემა უბრალოდ მოხვდება, რადგან მას სარგებელი, ანუ პროცენტის მიღების სურვილი, ეს არის მისი მამოძრავებელი დავარქვათ ასე ძრავა, ანუ ნავთობის გარკვეული ასე ვთქვათ სისტემა, რომელიც ამას ამუშავებს. ამ მხრივ ახლა შორს რა წავედით ისტორიაში, შევხედოთ თანამედროვე სიტუაციას. ანუ ნებისმიერ ფიზიკურ პირს, სახელმწიფოს, საზოგადოებას თუ კომპანიას ეს პრობლემა, ანუ სესხის აღება, რაღების პრობლემა ყოველთვის უდგას. როდის და რა ვითარებაში იღებს ადამიანის სესხს? ხო, ნუ ეს ახლა რა თქმა უნდა ინდივიდუალურია და გამომდინარეობს იქედან, ვის რა მდგომარეობა აქვს. ანუ ყველაზე კარგი და ნორმალური სიტუაცია, როდესაც ადამიანს აქვს გარკვეული დანაზოგი, გარკვეულს გულისხმობ, თქვათ, სადღაც შესაძენი ნივთის დავარქვათ ასე 40-50% მაინც მინიმუმ, უკეთესია თუ უფრო მეტი და მას ჭირდება გარკვეული დახმარება დავარქვათ ასე, რათა შეიძინოს აღნიშნული აქტივი, ანუ მოახდინოს და ამ აქტივის შეძენას, ანუ ამ სარგებლობის დამატებას თავისი ცხოვრების მანძილზე ადამიანი ცდილობს იმ გაგებით, რომ გაიუმჯობესოს როგორც თავისი, ასევე მისი ოჯახის, თუ ნებავთ მისი თანამშრომლების, თუ კომპანიის საბოლოო საქმიანობა. ანუ ამ ნივთის ან აქტივის შეძენით ის ცდილობს გაუმჯობესოს თავისი ფინანსური შედეგი, ანუ მიიღოს მეტი მოგება, მეტი სარგებელი, მეტი შემოსავალი, მეტი ხელფასი და შემდგომში ასე ვთქვათ მოახდინოს
ასე ვთქვათ, თავისი საცხოვრებელი პირობების, საცხოვრის პირობების გაუმჯობესება, უფრო უკეთესი ფინანსური მდგომარეობის შექმნა თავისთვის, მისი ახლობლების იქნება თუ ვთქვათ, შვილებისთვის თუ კომპანიაზე საუბარი თანამშრომლებისთვის, სახალისების თუ თავკოთ სახელფასო ფონდის ანალიზების სახით. Am მხრივ situația, ერთის მხრივ არის მარტივი, თუმცა მეორეს მხრივ ასტისე მარტივად განვითარდა, დავარქოთ ასე თეორიული პოსტულატები ცხოვრებაში. Ხა სანამ უშუალოდ ხა საქართველოს შევხედავთ, სადაც ლარის კურსის ვარდის გამო, დოლარის კურსის აწევის გამო, შავი სიების, მძიმე საკრედიტო ისტორიების და ბანკებთან ხანდახან კარგი საკრედიტო ისტორიის სიტუაციის შექმნის ან თქვათ მისი გაუარესების მდგომარეობის გამო ხშირად ადამიანები გამოთქვამენ უკმაყოფილებას, ნაწილობრივ სამართლიანს, ნაწილობრივ უსამართლოს. ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ არავინ ასე თქვათ ძალდატანებით სეს არავის არ სთავაზობს. ეს ელემენტარულია, თუ არ გინდა, ნუ აიღებ. Ანუ ამ მხრივ გადაწყვეტილება ფიზიკურ პირზე, ადამიანზე, კომპანიაზე მიიღება თვითონ ამ ადამიანის კომპანიის თუ ფიზიკური თუ სახელმწიფოს მიერ. Ანუ თუ თვლის საჭიროდ, ან ესეთი პრობლემა აქვს, რომ იღებს სესხს, ესე იგი ეს უკვე მისი შემდგომი სესხის დაფარვის გრაფიკი დავარქვათ ასე, ეს უკვე ამ ადამიანს, ანუ საზოგადოებას, კომპანიას თუ სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს გააზრებული. Სანამ უშუალოდ ხა გადავალ ფიზიკურ პირებს, ანუ რაც უფრო ვთქვათ შესაძლოა უფრო საინტერესო იყოს საზოგადოებისთვის, მინდა თანამედროვე სიტუაციას მარტივად შევეხო, რომ გავიგოთ რა მასშტაბებზე არის გასული თანამედროვე მსოფლიო სესხების კუთხით. რომ გავიგოთ რა მასშტაბის სესხებზეა საუბარი, უბრალოდ ვიტყვი, რომ გლობალურად წელი სოფლიოს მასშტაბით ასე ვთქვათ, სასესხო, ანუ გასესხების ოდენობა რამოდენიმე ასეულ ტრილიონ დოლარს აღწევს. Ანუ გასესხებულია და მოძრაობაშია რამოდენიმე ასეული ტრილიონი დოლარი. Აქედან არის საკმაოდ მსხვილი ნაწილი, რომელიც არის უშუალოდ ფინანსურ ბაზარზე, კაპიტალის ბაზარზე, რომელიც მოძრაობს, ანუ შეიქმნება თქვათ აქციების თუ ფასიან ქაღალდების გამოშვები და ამ მხრივ ფულად იმ რესურსის მოზიდვის. Არის სახელმწიფო ვალი, რომელსაც სხვადასხვა სახელმწიფო თავისი სახუნტარის სახელმწიფო ფასიან ქაღალდების გამოშვების იზიდავს და ამით ქმნის სახელმწიფო ვალს. არის კერძო კომპანიების ვალი და არის ფიზიკური პირების ვალი. მასშტაბებით რო შევხედოთ ახლა რამდენად ვთქვათ გლობალურ სახელმწიფოებრივ დონეზე, ანუ რო ჯამური სურათი ცოტათი რო გავშალოთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ სიტუაცია რეალურად სოფლიოში ამ ვალის აღების კუთხით არის საკმაოდ დრამატული. დრამატულში რას გულისხმობ? Ანუ ის პოსტულატი, რომ სახელმწიფო ფიზიკურმა პირმა თუ კომპანიამ უნდა აიღოს სესხი მაშინ, როცა ამას საჭიროება ქმნის, ანუ თქვათ გარკვეული გაჭირვება არის იმ კუთხით, რომ თქვათ სურს რამე ნივთის ან სიტუაციის ან რაღაც პროგრამის განხორციელება და რაღაც რესურსი აკლია სამწუხარო თანამედროვე ტაბზე გაიზარდა იმაში, რომ თანამედროვე ადამიანის მოთხოვნილება და დაკმაყოფილების მიზნით ყოველგვარი, თქვათ, ნორმალური გააზრების, ყოველგვარი საწყისი ფუნდამენტური რესურსის თუ აქტივის ქონის გარეშე ფიზიკური პირი იქნება, კომპანია იქნება, თქვათ, მსხვილი საწარმოები თუ სახელმწიფო, ყოველგვარი ამ გააზრების გარეშე უბრალოდ წყვიტავს, რომ საჭირო არის ამდენი ფული, უბრალოდ საჭირო არის, თქვათ, ესა და ეს პროგრამების განხორციელება. ხანდახან ხშირად არაეფექტურის, ნაკლებად საჭირო და ნაკლებად დავარქვათ ასე სასარგებლო, და რადგან საჭირო არის ესა თუ ის პროგრამების განხორციელება, იქნება ეს პოლიტიკური პლატფორმების სახით, არჩევნების დროს თუ სხვა მოვლენების გამო, უბრალოდ ის იღებს ვალს, რომლის გასტუმრება სამწუხაროდ შე შემთხვევაში უწევს შემდგომ, თქვათ, იქნება ეს მთავრობა თუ შემდგომ, რაც ყველაზე სავალალოა, შემდგომ ადამიანთან დავარქვათ ასე შტოებს, ანუ სიტუაციაზე დღევანდელი აღებულ ვალს იხდის, გადაიხდის თქვენი შვილი, შვილიშვილი, შვილთაშვილი და სხვა. აი ესეთი ვალების გადაბარე, ანუ ფაქტობრივად ვალში ცხოვრებას არის მიჩნეული თანამედროვე ადამიანი. ვალში ცხოვრება, ეს ტერმინოლოგია სამწუხაროდ დაინერგა, არ არის ეს ისტორიული კანონზომიერების დანერგილი, ამეთ დანერგილია ბოლო რამოდენიმე 50-60 ინტენსიურად წლის განმავლობაში. ანუ მამამდე შეიქმნა თეორიული ნაშრომები, რომელთა მიზანი იყო გამართლება, რომ ვალი არის საჭირო, ვალი არის საინტერესო, ანუ ვალის გამოშვებით შეიძლება ბევრი პრობლემის გადაწყვეტა,
Gargul ăsta am așa obstat să argumentați rom. Și el va gândi că dacă nu avas mere gastumbre, barocir de ba, este cu da rom este variz gastumbre. Uite, și am dugem taubas, nici ba șuili, șuili ta șuili an piro bitat. Uite, atunci și am dugem perioade ce oți ormo, oți oți dați ormo, ce trei și am dec. Uite, atunci și am dugem taubas, este problema. Se tocat am nașirom, și nacălebat e cu ganhiguri. E clar, și n-ar sobri vătro, dar mă uit din otra aris vale, am tocat drama și sau bari. Magalitat, e clar, scoveluri temari, s-ar saberznetis problematica eurozona. Și saberznet, m-am romelmat, romel cehla, o cadahti su un arua de sucat, snobili pactia, mua herhada, schada schada scaro evidan, სახელმწიფოს ერთო ვთქვათ ბანკების რომელთა ყველაფერი დააწვა სახელმწიფო ბიუჯეტს საბოლოო ჯამში ჩვენ ზარი გვაქვს ეთერში და მეცნიერებში გავაგზავნეთ დისკუსია სამ საკითხზე. გისმენთ? ალო. გისმენთ, გისმენთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. ალო. გისმენთ, გისმენთ. ის ცუდად ისმის, მაგრამ მე ეხლა გადავრთე და გისმენთ. თქვენ საუბრობთ ბანკებზე და ფინანსებზე, ხო? Ar ce să obrobt valebze de seshebze zogat. Seshebze, ho? Tiah. Tiah. Ho, rama interesează, citim, tu șei leba, seshe s-a reba dres, rapiro bebi șei leba, dar rogur migacni, atri on de le seshe s-a reba. Anim tarsul lui dan arebuli seshis. A vorbit cu asta, vrea tarsul dan arebuli seshis. Romezit tiri arse bobserti dolari. Da, procentia dariți huli, tavisi, colaprit, jarime, bidaz, guvida, colaprit, uzdat, hrata, șuida, samuzat, samet, samuzat, hrameti. Arat dolari. Etet banci, gaugebroba, criminalia, dana șaulia, tu rada, visumi marto, dar ogurmi marto. Bagi, goiubu nebaro, ce nu-i guard, liri, urdul, copane, da, etet amit, da, vom surle, guard, vermogurevi, ce nu-i. Dar au cunat, ehla, halki gamboi, au tașim și lot. Am nimic, dar zarele bule am istana. Cât așa, bevrii ăda, zuta tachet când mi-i dise ce mi-e sau bari, rom, mi-va ta imgada, tot anul, pirul rixi, rodesa, ca e ramodin metapas gaukop, ne bismir se sita, se srot sa virept, pirul rixi, va acert hl s heșe culebas. Ai s heșe culebas, unde e gos cargat sakit holi roma, tu cat valis drozi arda brune bizgama, ragat sa roma, se mate va saura, vei pir gasam, te hl da schoada. Și e sad luag, e tam hl, de se ragat astronomii, uci prebzi asuri, e hl, tu marta e dolar zi, da e te dolar x, uzdat, e ta sa ta ragat sam da gore, urc ca vige. Este chiar când am dat șors mi-au mergit am situația și muahtinot să-și îndegira. Pirul Rixi, tot cu gadah taris, anșe uzlebeli, antuat aradecvatori, tot cu anșe gilet mi-au tot pirul și s-a cartul zero nul bank. S-a dat arsebos, muhmarebel, dat sui specialul departamenti. Romele ciculeu s-a set sakit, reserti. Mi-au reșe unda mi-au martot sa samarto, sam și întrebași, radgano, sa samarto și uzlea, mi-au martot sa puzulze, sa cum izganhiluit, ca cerosubrot, elementarot, nebismir procentis daritsua. Da, și anul cu arsebit ganhiluit zdrost, cu atan ceamugat erotest cu anuali, antuat sesli s-o denoba tot cu atis are aradecvaturi, ansus, mi-ar uiți sa cum izgarem, mi-au arătat cum de rău venit cu anse seheba, și erau pe ichi daga chisul, cu anuali zgadahtan. Esu cu concretul situația aris, romerit, cu atat cum de era normaluri, vitare bascunis. Mara amastanavi, gada vahte pe bro tema, s-o numitat mintea mi vide, sa cartoloci seshis procent, irat cum am de arigat silebit pro zviri, vidre gan vitare bucur ganaș. Imar bolo bizez gamru, ce întâmplă pula de resurse, anu resurse și amu din eba, arar se pus, radan arar gua cartz gan, într-o zi nat sa obrebze conda, ce tu osmeni via cu kitkos, rom arar gua, scoada scoam bizez ta gamo, განვითარებული bolii alternative finanțuri bazari, aragua capitalist bazari, dar țara vine pe lipsă განვითარება bazari, la gândesc eu cum este carcul de disonans arse bolucă, sa banco comercial sesc, da comercial banco este subrau de arsuș, nu ce vreau de concurentul de zola, am de un cartul comercial banco este monopolia, cu atât romarii jos carcul de alternative finanțuri, da finanțe vis tcharu vis a cartul oși, da mateș moa herces, iri desra alternative tcharu, sau sa condu birji, sa controlo pachet de acțiuni vis da ploben ex situațias, am vreo tavistuis am care bude poziția. Cua să cumpere rost să cumpere cu am să cumpere și ubrau dar e deva. Am pierdut folot comerțul banca pe interesul atare de es pactia. Când văd că anum de blobizi tu ne bismieri tu cu atim cartajer discutri. Es realoba. Am zis că atunci ai am zis mai girce tu cu atai pietros urcioru ai am zis iar o să nu ikne bai tu cu atai romul banca și pirul și mimar tu es aris mă cuare bătu prevedi dați cu specialul de gangupile ba să da ce voiam. Sa ce vrei mi-ar tot dat cu asam situații și să hep, mi-o resari sa samar toczit,
მიმართოს სასამართლოს, რომელიც გაუჩერებს და არსებითად განიხილავს ამას. სხვა ალტერნატივა უბრალოდ ამ სიტუაციაში უბრალოდ არ არსებობს. ეს არის რეალობა. მე მინდა ხო კლავ დაუბრუნდე თემას, სადაც სახელმწიფოდან და მე გადავალ ფიზიკურ პირებზე. Magalitat, საბერძნეთი, რომელმაც აი აიღო გარკვეული რაოდენობის ბალები, რომელიც ახლა უკვე გარკვეულია და დაზუსტებულია. Შემიძლია გითხრათ, რომ საბერძნეთს თავრობას, რომელიც გადაიწერა ყველა ბანკების ბალები, ფიზიკური კომპანიების და ფიზიკური პირების კრიზისის დროს, როდესაც უკვე ფაქტობრივად გაკოტრდა, უბრალოდ ჯერჯერობით დეფოლტს არ აცხადებს, რადგან ევროკავშირს არ სურს თავისი წევრი ქვეყნის ასეთ ღიად გამოცხადება დეფოლტის, დააგროვა 565 მილიარდი დოლარის ევროს, უკაცრად 565 მილიარდი ევროს ვალი. Ახლა ოდენობის ვარც ახლა მარტივად რო ვთქვათ, ეს არის ისეთი თანხა, რომელსაც ბერძნები ვერასოდეს ვერ გადაიხდიან. Верц თავრობა ვერ უშველი სამ საქმეს, ვერც მათი ბიუჯეტი, ვერც ვერაფერი. Თან ეს არის უბრალოდ თანხა, რომელიც დაგროვდა, ამას კიდე დაემატება პროცენტები შემდგომ პერიოდში. შემდგომ მოლაპარაკების შედეგად სახელმწიფოებმა, ევროკავშირის ქვეყნებმა, გერმანიამ და საფრანგეთმა სხვა შეუმცირეს საბერძნეთის ვალი, ჩამოაწერეს დაახლოებით 240-250 მილიარდი დოლარი. ანუ საბერძნეთს დარჩა გადასახდელი 320 მილიარდი დოლარი და ის ლავარზე არის ამის გადახდაზე. მე მინდა გავაგრძელო შემდგომში თემა საქართველოსი რა სიტუაცია ვალის კუთხით და მე უკვე ფიზიკურ პირებზეც გადავალთ. ამ ეტაპზე ჩვენთან ეთერში რეკლამა არის და ჩვენ შემდგომში დაუბრუნდებით ჩვენს კუთხეს. გავაგრძელოთ ჩვენი დისკუსია, ანუ საბერძნეთიდან, რომელსაც 320 მილიარდი ევროს ვალი გააჩნია და ეხლა წურჭის გადახდა, რის შედეგადაც თავში მოვიდა მემარცხენე დარგოუწილად კომუნისტური პარტია. რომელსაც დეფოლტის გამოცხადებაზე ძათარი და ეროვნული ვალუტის შემოღება სურდა ევროს კავშირის დატოება, რადგან უარს აცხადებს ვალების დაფარვაზე და მკაცრი ეკონომიკის პირობების გამოყენებაზე, როცა დაიფაროს ეს ვალები დაუბრუნდეთ საქართველოს. რა ხდება ჩვენს თავს? რამდენი გვაქვს ჩვენ უკვე ვალი, ანუ სახელმწიფო? და მე გადავიდეთ უკვე უშუალოდ ფიზიკურ პირებზე, კომპანიებზე და რამდგომარეობაში ვარ, თუ დრო გვექნება საკმარისად შევედოთ ვისაუბროთ. საქართველოს ვალი ჯამურად, ანუ სახელმწიფო ვალი, კომერციული ბანკების ვალი, სხვადასხვა დანარჩენი დარგოთაზე ეკონომიკის დარგის ვალი, კომპანიათა შორის ვალი და სხვა შეადგენს კურსის მერყეობიდან გამომდინარე სადღაც 13.5-14-მდე მილიარდ დოლარს. ანუ ჩვენ გვაქვს დაახლოებით 13.5-14 მილიარდი დოლარის საგარეო ვალი. ამ საგარეო ვალს ემატება ქვეყნის საგარეო ვალს ესაუბარი. ემატება შიგავალი. ეს არის სახელმწიფო ფასიანი ქახალდები, რომელიც საქართველოს თავრობამ გამოუშვა ლარში და არის მიმოქცევაში ნაკედიოდ ხოთ კომერციულ ბანკებს. ანუ კომერციული ბანკების თავრობას, ამ შემთხვევაში საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტს, მართებს 2 მილიარდ 100 მილიონი, აი დაახლოებით ყოველდღიურად მიმდინარეობს აუქციონი ამ ოდენობის ვალი. ამ ვალს ემატება ეგრეთ წოდებული ისტორიული ვალი. ეს არის ვალი, როდესაც საბჭოთა კავშირის დროს დაინგრა საბჭოთა კავშირი, ხალხმა დაკარგა ანაბრები ბანკებში, საქართველოს ახალმა, საქართველოს ხელისუფლებამ, როგორც გარკვეულად სამართალ მემკვიდრემ დავარქვა ასე თავის ნაწილში საბჭოთა კავშირის იმ თქვათ აქტივ პასივების, რომელიც იყო საქართველოს ტერიტორიაზე, აღიარა ეს ვალი, თუმცა დღემდე მიმდინარეობს ამ ვალის დათვლა, ამ ვალის დაზუსტება. Da, faktobrivat შეიძლება ითქვას, რომ გასულ 25 წლის მანძილზე ამ ვალის, თქვათ, ძრამ იმ კუთხით, რომ ეს ვალი, რომელიც აღრიცხულია თუ არ არის აღრიცხული, ამ კუთხით არ ჩანს. ანუ რომ ამ ვალის გასტუმრებაზე საუბარი საერთოდ ჯერჯერობით როგორ ჩანს, ზედმეტია. ხა, ეს ვალი, რომელიც დაგროვდა, ხა რა არის ეს ვალი, საიდან შეიქმნა? ეგრეთება კითხვა. ასე სტრაფად როგორ მოახერხეთ 20 წლის მანძილზე? მაგალითად მეზობლად აზერბაიჯანს ვალი ფაქტობრივად არ აქვს, პირიქით იქეთ სესხლობს, რადგან იმის ენერგეტიკული პოტენციალი აქვს, ნავთობი და გაზი მართალია დავარდა ფაში, თუმცა მაინც გააჩნია. ანალოგიურად საკმაოდ მცირე ვალი აქვს რუსეთს, რადგან თუმცა აქვს საგარეო ვალის, თუმცა იმავდროულად აქვს საკმაოდ საგარეო აქტივებიც, ანუ დაბანდებები და გასესხებული ფული სოფლიოს მასშტაბით და ანუ ასე ვთქვათ ქვეყნების კატეგორია სხვადასხვა, ვთქვათ ჯგუფში ხდება ან მოვალე, ან პირიქით გამსესხებელი. საქართველოს ვალები დააგროვა, ასე ვთქვათ, არათანმიმდევრულად, რა თქმა უნდა, 90-იან წლებში ჩვენ საკმაოდ ძიმედ მდგომარეობაში ვიყავით, მქონდა
უბრალოდ არ საკმაოდ ძიმეები ფინანსური ეკონომიკური მდგომარეობა, ამიტომ უცხოური დახმარებების ხარჯის რეალურად იყო ვალი. Ჩვენ ვახდენდით ელემენტარული დავარქოთ ასე სახელმწიფო აპარატის ფუნქციონირების უზრუნველყოფას, გარკვეულ თვალსაზრისით იყო ეს თქვათ ელემენტარულად საერთაშორისო ორგანიზაციაში მონაწილეობა, საქართველოში სურსათ სამნოვაგის შემოტანა, ლარის კუპონის და შემდგომ ლარის კურსის სტაბილიზაცია, ეროვნული ვალუტის ელემენტარული დავარქოთ ასე საყოფაცხოვრებო დონეს სამეურნეო აქტივობის თქვათ წახალისება, რადგან ადგილური რესურსი უბრალოდ აღარ იყო და გაჩანაგებულ იქნა და წარმატებით გატანილ იქნა უცხო ქვეყნებში. Ამიტომ გახდა იძულებული იმ პერიოდის თვალთვალით ასე მართველი პოლიტიკური ჯგუფი, აიღო ვალები. 2003 წლის ჩათვლით სახელმწიფო ვალი, რომელიც ჯამში შეადგენს ამ ეტაპზე 4.5 მილიარდ დოლარამდე, შეადგენდა მილიარდ 600 მილიარდ 700 მილიონ დოლარს. წინამთავრობის პერიოდში ჩვენ ეს ვალი მილიარდ 700 მილიონი, მილიარდ 1 მილიარდ 700 მილიონი, ვთქვათ, მკვეთრად იქნა გაზრდილი. თუმცა ეს კვეთრი გაზრდა უწევს უფრო 2008 წლის მოვლენებს, 2007-დან დავარქვათ ასე 2012 წლამდე პერიოდში, როდესაც ომის შემდგომ ჩვენ მივიღეთ 4.5 მილიარდი დოლარი, აქედან 50%-ზე მეტი იყო ვალი, რაც დაემატა ამ ვალს და სახელმწიფო ვალი გახდა. დღესაც ეს ამ დონეზეა, 4.5-დან 5 მილიარდ დოლარამდე მერყეობს უშუალოდ ისეთი ვალი, რომელიც საქართველოს პასუხისმგებელია, დათვლილია და გადასახდელიც გვაქვს. დანარჩენი ვალები დაახლოებით 9-დან 11 მილიარდ დოლარამდე, ეს არის ბანკების, კომპანიათა შორის ვალები და ეკონომიკის დაკრიტება. ანუ რეალურად რო ვთქვათ, საქართველოში კომერციული ბანკების, მიკროსაფინანსო კომპანიების და სხვადასხვა ჰიპოთეკური კომპანიების, საფინანსო კომპანიების მიერ გასესხებული თანხა, რაც გვაქვს ახლა, ვთქვათ, ანუ რითიც ქართული საკრედიტო ბაზარი არსებობს, ეს არის უცხოეთიდან შემოტანილი ფული. ფაქტიურად საქართველოში ადგილობრივი წარმოების, წარმოშობის დავარქვათ ასე კაპიტალი ძალიან მცირე, ფაქტიურად უმნიშვნელოა და შეიძლება სტატისტიკურ დავარქვათ ასე არა საინტერესო ციფრთაც მივიჩნიოთ. ამ ხრივ ფაქტიურად ჩვენი ფინანსური შუამავლები, ანუ ბანკები იქნება, ძირთადში ბანკები რა თქმა უნდა, იგივე სახელმწიფოთ სესხულობს შედლების დაგვარად იაფად, ან რაპირობებში აწვდიან მას ამ რესურს უცხოურ ბაზრებზე და მე ახდენს მის გადასესხებას უბრალოდ უშუალოდ ჩვენზე, ანუ ფიზიკურ და ფიზიკურ პირებზე და კომპანიებზე. აი აქ არის დავარქვათ ასე ის ძირითადი პრობლემა, რომელიც ახასიათებს საქართველოს საკრედიტო ბაზარს. ეს არის პროცენტის სიძვირე. ანუ შეიძლება ითქვას, რომ საქართველოში სესხის განაკვეთი, სასესხო განაკვეთი რეალურ ნორმალურ ცივილიზებულ განვითარებულ ქვეყნისთვის დამახასიათებელი ეკონომიკური ზრდის პირობებში არის არათუ მაღალი, არამედ შეუძლებელი გადასახდელად. თუმცა უნდა ითქვას, რომ ეს პროცენტი გაცილებით მძიმე იყო წინა პერიოდში. მაგალითად 90-იან წლებში, 2000-2001-2002-2003 წლებში ეს პროცენტი კიდევ უფრო მაღალი იყო. შედარებით შემიძლია გითხრათ, რომ საშუალო პროცენტი იმ პერიოდში ერთი საკმაოდ მწირე იყო ეს რესურსი, მაგრამ შეადგენდა წლიურ 48% დოლარს. ანუ კომერციული ბანკები გასცემს ეს 4% თვეში, ანუ 48% წლიური. იყო შემთხვევები, როდესაც 6-7-8% თვეში, ანუ 10% წლიურამდეც კი ადიოდა საპროცენტო განაკვეთი სხვადასხვა ეკონომიკის დარგის დაკრედიტებისთვის. ბუნებრივია, ახლა ეს დაკრედიტება არ არის, ეს უბრალოდ არ ვიცი, შესაძლოა აქ საუბარი იყოს გარკვეულ მოკლევადიან სესხებზე, თუ ეს სესხები იყო, ანუ თქვათ, რაღაცა დაჭირდა ძალიან სწრაფად რესურსი და იზურებული იყო ეს სესხა 100%-ში. შეგახსენებთ, რომ ჩვენ წინა საუბრებში ჰქონდა საუბარი, რომ სახელმწიფო ფასიან ქაღალდების ბაზარზეც კი, რომელიც სოფლიოში ერთ 2-დან, ნუ უარეს შემთხვევაში 5%-ამდე სტანდარტულ განვითარებულ ქვეყანაში, ვთქვათ, მერყეობს წლიური განაკვეთი, საქართველოში 400% წლიურამდეც კი ადიოდა ეს განაკვეთი. სან 200-300, 250 ბუნებრივი მოვლენა იყო. 2001-2002 წლებში 99 წელს ასე ვთქვათ, საკმაოდ მაღალი საპროცენტო განაკვეთი იყო ლარში იმ პერიოდში დაფიქსირებული. ამ ხრივ სიტუაცია აი ამ გასესხების კუთხით არის შემდეგი. თუ უცხოეთში, ანუ ათანავე გულისხმობ დასავლეთ ევროპას, აბევოთ იაპონია,
შეერთებული შტატებიც მათ შორის, უფრო ცოტათი ძვირად ბალტიისპირეთის ქვეყნები, აღმოსავლეთ ევროპა, თუ პროცენტის მერყეობა წლიური განაკვეთი, იქნება იპოთეკური სესხები, იქნება სამხარულო სესხები, მერყეობს იპოთეკური სესხების შემთხვევაში გააჩნია ქვეყანას, რა თქმა უნდა, სადაც 1-დან 3% წლიურამდე. Საქართველოს სიტუაციაში ეს განაკვეთი მერყეობს მინიმუმ სადღაც 12-13% ფარგლებში, დოლარებში. Სადღაც არის ხან აქციები, როცა ბანკები, თქვა კომერციული ბანკები წახალისების მინს, როცა უცბად აქვთ სეზონურად ფულის სიჭარბე, აცხადებენ გარკვეულ აქციებს და უფრო იაფად შედლების და გვარად, ანუ 13-ც ნაცვლად თქვა შეიძლება იყოს 10, 9, 11, ეს არის მოკლევადიანი ეფექტის მქონე სიტუაცია და რა თქმა უნდა საკმაოდ მძიმედ აწვევა გადახდელს, ანუ კრედიტორებს ძირითადად ამითი ვთქვათ მოიაზრება მოსახლეობა ქვეყნის კისერზე. ეხლა რა მეორე პრობლემას ვთქვათ, გარდა იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი ეროვნული ვალუტა, რომლის კურსი არის საკმაოდ არა ბოლო პერიოდში არამყარი და ვთქვათ დოლარის და ევროს მიმართაც განისტის ვარდნას, პრობლემა იქნება, რომ 1% სიძვირეს, რაც განპირობებული იმით, რომ საქართველო როგორც არამყარი ქვეყანა, რომელსაც აქვს დაბალი სარეიტინგო ქულები, ჩვენ ვართ ეგრეთ წოდებული არასაინვესტიციო ქვეყნების, ეგრეთ წოდებული C კატეგორიის სარეიტინგო ქულა გაგვაჩნია, უნდა ქონდეს მინიმუმ BBB, ანუ 3B, ანუ საუბარი არის ცნობილ საკრედიტო სააგენტოებზე, Moody, Fitch, Standard Poor's-ის მიერ აღიარებული საკრედიტო ქულები. ჩვენ ვცდილობთ მივისწრაფი, თუმცა არა ვარ ჯერ იმ დონეზე მისულები, რომ ქვეყანა საქართველო განიხილებოდეს როგორც საინვესტიციო მიმზიდებელი ქვეყანა ამ კუთხით, ამიტომ ჩვენზე გასაცხებელი რესურსი არის მაღალი. Ანუ იქ თუ არის 1-2%, ჩვენ შემთხვევაში როგორც არის ლიკვიდურობის რისკი ემატება ქვეყნის ამ კომერციულ ბანკების სესხის პროცესში, რესურსის მოზიდვას კაპიტალის ბაზრებზე, ემატება ლიკვიდურობის რისკი და არდაფარვის რისკი, დეფოლტის რისკი, ქვეყნის რისკი და უამრავი სხვა პროცედურა, რომლის შედეგად ის 1%-იანი სესხი საქართველოს ფინანსებში იქცევა 12-13%-იან სესხად. და ეს კიდევ უნდა ითქვას, რომ გაცილებით ნაკლებია ვიდრე იგივე 2002-2005-2006 წლებში არსებული ვითარება იყო. მაშინ სესხი ადიოდა 2008 წელს მათ შორის ადიოდა 30-35% წლიურამდე. ბუნებრივია, ახლა ასეთ პირობებში რამე გრძელვადიან ბიზნეს პერსპექტივაზე საქართველოში საუბარი ზედმეტად ფაქტიურად ქართული ბიზნესი საქართველოს მოსახლეობის მიერ შექმნილი დოვლათი მიდის პროცენტების და ძირის სახით, ანუ პროცენტის და ძირის სახის დაფარვაზე, ანუ სესხის დაფარვაზე ფაქტობრივად რასაც იწარმოება. და ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ არ რჩება უბრალოდ ელემენტარულად საქართველოში, რადგან მოიხსენებათ, კრედიტის წყარო არ არის ქართული ადგილობრივი წარმოშობის კაპიტალი. ეს არის უცხოური კაპიტალი. ანუ ჩვენთან გასესხებული რესურსი თავისი პროცენტი ძირით საკმაოდ ძვირი პროცენტი მიდის კვლავ უცხოელ მესაკუთრეებთან, იმიტომ რომ უბრალო მიზეზის გამო იგივე ქართული კომერციული ბანკების თითქმის ყველა ფაქტობრივად მათი ფლობელებია უცხოელები. ანუ საუბარი არის კონკრეტულ უცხოელებზე, როგორც ფიზიკურ პირზე, ამ ტრანსნაციონალურ კომპანიებზე, რომლებიც ბირჟებზე, თქვათ, სხვადასხვა ინვესტორებზე, რომელიც ფლობენ, თქვათ, ჩვენ კომპანიებში წილებს, იქნება ეს აქციების სახით თუ თქვათ წილობრივი მონაწილეობით. და რა თქმა უნდა, ბუნებრივია ისინი ასეს გასესხებულ თანხას თუ თქვათ ჩადებულ ინვესტიციაზე ითხოვენ დივიდენდს და პროცენტს. და რადგან საშუალება აქვთ ამ შემთხვევაში საქართველოში შექმნილი სამწუხაროდ ოლიგოპოლიური სიტუაციის გამო იშოვონ გაცილებით უფრო მაღალი პროცენტიანი მოგება, ისინი ამ სიტუაციით სარგებლობენ. ამ მხრივ რა შეიძლება, რა გამოსავალი არსებობს, რომ შემსუბუქდეს ტვირთი დავარქვათ ასე საქართველოში სასესხო პროცენტის თქვათ გადახდის კუთხით. ერთადერთი სიტუაცია და რეალური გამოსავალი ეს არის გახსნილობა. ანუ ის სიტუაცია, როდესაც გვაქვს ეს ოლიგოპოლიური სისტემა, სადაც მხოლოდ რამოდენიმე მოთამაშე არის, იქნება საფინანსო შუამავლობის ბაზარზე, იქნება სხვადასხვა დარგის ბაზარზე, უნდა იყოს გახსნილი. ანუ ამ მხრივ ძალისხმევა ჩვენი მთავრობის უნდა იყოს მიმართული, რომ აქ საქართველოში იყოს ადვილად, საქართველოს იყოს ადვილად შეღწევადი ქვეყანა ფინანსური ინსტიტუტებისთვის, რაც სამწუხაროდ დღემდე არ ხდება. ხოლო ადვილად შეღწევადობა ნიშნავს, რომ ისინი თან მოიტანენ, იქნება ალტერნატიული ბაზრის შექმნა, თუ ვთქვათ კომერციული ბანკების რაოდენობრივის და ფულს და რესურსს. ბუნებრივია და საკმაოდ ისეთი ლოგიკური კითხვა ჩნდება, თუ უცხოეთში შეიძლება
როგორც ბუნებრივად ქვენს, თქვა დასავლეთ ევროპაში, ან ამერიკაში, ან იაპონიაში, ან ავსტრალიაში და გქონდეთ ფული სიჭარბე და იცით რომ შეგიძლიათ ქვენ უკანაში იქ დააბანოთ 1-2%-ში და ამ დროს საქართველოში ჩდება შესაძლებლობა თურმე 13-14-15, ზოგ შემთხვევაში 30-40%-შიც კი გააცეს ხუთ რესურსი თუ თქვა სხვა გარემო პირობები, ანუ როგორც საინსო მიმზიდველობა, თქვა ლიკვიდურობა, ქვეყნის სტაბილურობა და სხვა ის საკითხები, არ მაკროეკონომიკური საკითხები, რომელიც გადასაწყვეტია მთავრობის მიერ ამ შემთხვევაში, ანუ სახელისუფლებო გუნდის მიერ არის მდგრადი, ამ შემთხვევაში თქვენ დიდი სიამოვნებით დააბანდებით ფულს ასეთ ადგილში. ელემენტარულია, თუ სხვა დანარჩენი პირობები არის მიმზიდველი, ამ ხელა არბიტრაჟული მარჟის სხვაობაზე, როდესაც 1-2% სხვაგან, თუნდაც 3-4, აქეთ 30, ამ ასეთ სხვაობას 4-სა და 30 შორის მოგების კუთხით შეავსებს ნებისმიერი სრული, მათ შორის ლოგიკურია ნებისმიერი ჩვენთაგანიც. ამ ხრივა ეს სიტუაცია, ეს დავარქვათ ჩაკეტილი წრე არის გასახსნელი, რომელიც ბუნებრივი ასე ადვილად არ იხსნება და ვერც გაიხსნება, არამარტო საქართველოს პრობლემა, რადგან სამწუხაროდ აქ საუბარი არის უკვე გარკვეულ პოლიტიკურ ნებაზე, გნებავთ შესაბამის სახელმწიფოებრივ ხედვაზე, რომელიც პოსტსაბჭოური სივრცის, დავარქვათ ასე, იქნება ეს საქართველო, იქნება ეს სომხეთი, იქნება ეს გარკვეულწილად აზერბაიჯანი, შუა აზიის ქვეყნები, უკრაინა მათ შორის, არის შესაცვლელი. თუმცა ეს შეცვლა კვლავ მეორე დამოკიდებულია იმაზე, რომ უნდა მოხდეს გარკვეული ისეთი ქმედებების გადადგმა, რაც ხელს შეუწყობს და შესაძლებელს გახდის ჩვენი ბაზრის ღიაობის და ტრანსპარენტობის გახსნას. ერთ ამ ხრივ ახლა რა შეიძლება კიდევ სხვა ვურჩიოთ ჩვენს მოსახლეობას, ანუ რომ სანამ ეს სიტუაცია ოდესღაც შეიცვლება. ერთადერთი რაც შეიძლება პირდაპირ ვურჩიოთ, ეს არის რომ სესხის აღების დროს, რომ ეს ხელმისაწვდომა გასდიდია ბოლო წლებში, ჩვენ რა თქმა უნდა უკეთესად წავეკითხოთ საკრედიტო ხელშეკრულებები, რადგან საკრედიტო ხელშეკრულებებში საკმაოდ ბევრი ბუნდოვანი მომენტია, რაც ქმნის შემდგომში პრობლემების, თავარქვათ ასე, სირთულეს. ამ ხრივ მათი უკეთესად წაკითხვა იქნება იურისტის მეშვეობით, თუ სხვა დავარქვათ ასე დაინტერესებული მცოდნე პირების მიერ გაადვილებს ჩვენს ცხოვრებასაც, კონკრეტულ სესხებრის ცხოვრებასაც და ჩვენ გარკვეულწილად არ ჩავარდებით სასესხო ვალში, რომელთა ამოსვლა საკმაოდ ძნელი და რთულია. ეს შემდგომში რა თქმა უნდა მხოლოდ გაადვილებს შემდგომ კეთილდღეობას, ფიზიკური პირის იქნება, ოჯახის თუ ზოგადად თქვა მის გარშემო მყოფი კომპანიის თუ სხვა პირობების. დღევანდელი ჩვენი გადაცემა მინდა ამასე დავასრულოთ. Minda gisurot zarmatebebi da shevtkhovit shemdeg eterši shevatobit. Madlot uradgebistvis. Tutsa mohta amis vitsodeba bazarze, bazarma vera itana erbashat ay stikiuri movlena davarkvat ase. Tvalia davnet kveqanashi mimdinara ekonomikur protsesebs. Marshalis gegvit khemi sheuqo Evropis shevtkhom aghortsideba. Povol shabats 19 saatze. Gazardame sakhmtipo mali 3 Телекомпания Ქართული არხის პირდაპირ ეთერში, გადაცემაში ფინანსური მრჩეველი დავით ასლანიშვილთან ერთად კაპიტალი გაერთიანებული ფონდის გარეთ.